თავსოთ კითხვა რუსეთს რა უნდა საქართველოსგან ბოლო 10 წლების განმავლობაში და დიდი ცოდნაც არ ჭირდება ამას ა სტუდენტებს საერთაშორის ურთიერთობების ადვილად რაღაც მენიუ შეადგენენ. მოდი გავყვეთ ეს რა მენიუ არის. ნატოზე უარის თქმა, ნათქვამი გვაქვს. ევროკავშირზე უარის თქმა, გაჩერებული ევროინტეგრაციის პროცესი. დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობების გაფუჭება ისე რომ ჩვენ აღარ ვიყოთ, აღარ ვიყოთ მოაზრებული პროდასავლურ ქვეყანად. მიღწეულია. თუ არ არის 99.9 ეს ლოუდინგ რო არის და ბოლოში გასული, ხო? აღიარება იმის რომ საქართველო იყო ვინც 2008 წლის ომი დაიწყო. ამაზე უფრო ნათლად მეტი რაღა უნდა ქნან მე არ ვიცი, ანუ ახლა ამის მე რამის თუ კიდე ხელს მოაწერენ, თორე რავი, სულე ნათლად წლების განმავლობაში რიტორიკა მინდის და ივანიშვილმა კიდე ბოლოს ახლა ნურსმანი ჩააჭედა კიდე, ხო? კი, მათ შორის პრეზიდენტ სააკაშვილის პატიმრობა არის ზუსტად ამის ნაწილი. ხო, აი გადა ვაგრძელებ მაგას, ესე იგი. პუტინის პიროვნული მტრის ქვეყნის დემოკრატიული რელსებიდან გადახვევა, იმიტომ რომ პუტინს და რუსეთის აი ამ ისტაბლიშმენტს ყოველთვის ეშინოდა დემოკრატიზაციის მის სამეზობლოში, ხო? აუ ეს ამბავი დამთავრებულია ჩვენთან. ხო, სულე ნათელია რომ ჩვენ ამ წუთში დემოკრატიული ტრაექტორით არ მოძრაობთ. იმ ადამიანების დასჯა, ვინც იყო საქართველოს დემოკრატიის და ამ პროგრესის შემოქმედი. შეხედეთ, ვინც ადარი, ხო? სააკაშვილი ციხეშია, ხუბი დევნილია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ეხლა კონკრეტულ საკითხებზე რომ გადავიდეთ, რომელიც უშუალოდ აი ამ ჩვენს ოკუპირებულ რეგიონებს ეხება, ხო? ეს ოკუპირებული რეგიონები უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთისთვის ყოველთვის იყო საქართველოს მუხრუჭი. თორე რაიმე სტრატეგიული ინტერესი საქართველოს ეჭი არ აქვს. გასაგებია, რატო უნდა ქონდეს, ხო რა რაღაც სამი ხეობა, რამდენიმე 10,000 ადამიანი უკეთეს შემთხვევაში, ხო? იყო ყოველთვის საქართველოს გასაჩერებელი ინსტრუმენტები. ახლა საუბარი კოკოვიჩის განცხადება თუ ნახეთ იყო ძალიან ნიშანდობლივი აი ამ ყმადაღებული ბოდიშის რაღაც კამპანიის მერე ხო კოკოვიჩმა თქვა რომ სამოკავშირო სახელმწიფო ეპარქიაში ორ ქრისტიანულ სახელმწიფოს დიახ ხო მაგეც აი ნიშანდობლივი არის რომ მათ რელიგიაზე არის ხაზგასმა ანუ პირდაპირ მოდელი რომელსაც თავაზობენ არის რუსეთის აი მონობა იმიტომ რომ ბელარუსი დღეს როგორ არის სუვერენული ქვეყანა კარგად ვიცით ყველა ხო და ეს ყველაფერი რაც ახლა ვთქვი კიდე შეიძლება ცალკე გადაიყვანო რაღაც კონკრეტულებში მაგალითად აღიარება ცხინვალის და აფხაზეთის ზონა აღიარება იმას კი არ ნიშნავს რომ მაინც და მაინც უნდა გამოხვიდე და ეს რაღაც აღიარო რაღაცა გზებით აღიარება მაგალითად ეს შეიძლება იყოს კონფედერაცია თუ ეს არის თანასწორუფლებიანი ერთეულები თორე კონფედერაცია შეიძლება კარგადაც იყოს გაკეთებული ხო ეს შეიძლება იყოს რაღაცაზე ხელმოწერა რითაც მის სუვერენიტეტს და მის ხელშემკრულ მხარე დაღიარებას აწერ ხელს ხო არის თუ არა ამის თქვენის ნახეთ დღეს ბოლების ინფორმაცია და ამის გამოუყენებლობა დიახ დიახ რაღაცა ვილაპარაკო დეტალურად უბრალოდ ახლა მას ჩამოვთვლი და ამ ყველაფერს საბოლოო შედეგი არის დესუვერენიზაცია ანუ ახლა მე რა ჩამოვთვალე ყველაფერზე აქვს პროგრესი რუსეთს საქართველოს ძვების გამო სულე ნათელი არის ანუ მოგონებაც არ უნდა არანაირი მეტი დეტალები აღარ არის საჭირო რა ანუ თუ კი ვინმე როდესმე იტყოდა რომ აი რა დროს არის საქართველოს პრორუსული ქვეყანა ხო რაღაცა ინდიკატორები უნდა ქონდეს ეს არის ინდიკატორები ყველაფერი არის უკვე სახეზე ეხლა მართლა ის არ არის ბოლოს რომ ჩვენ სუვერენიტეტზე პირდაპირ უარი თქვა და შეუერთეთ სამოკავშირო სახელმწიფოს მაგრამ ამ ყველაფერს თუ იზამ ის მერე იქნება უალტერნატივო არჩევანი იმიტომ რომ ჩვენ აქამდე რაც სუვერენიტეტს გვიმაგრებდა უსაფრთხოებას გიო ტერიტორიალობას იყო ჩვენი მეგობრების ხარდაჭერა და ეს ყველა პროცესი მათ შორის აქ დემოკრატია მათ შორის ევროინტეგრაცია და სხვა ამას თუ ყველაფერს აჩერებ იქ მე არჩევანი აღარ გექნება როგორც დსთ-ში გაწევრიანების არჩევანი არ ქონდა 90-იან წლებში ან თუ ქონდა ძალიან ცუდი არჩევანი იყო ხო და ბოლოს მოუწიათ ამაზე წასვლა იმ ადამიანებსაც კი ვისაც არ უნდა და არც პრორუსი იყო არც უცეთ უმე იყო მაგრამ იმ მოცემულობაში სხვა გზა არ ქონდა ხო ისეთ მდგომარეობაში ჩავარდებით რომ ალტერნატივა აღარ გვექნება და ეს არის უკვე კიდე თქმა ბურემი არის გადაბრუნებული სულ ნათლად ჩანს ეს ყველაფერი ამაზე აღარ არის საუბარი რაღაც მომავალ დროში ახლა ხდება ჩვენს თვალწი ეხლა შეიძლება არაღიარების კითხოს გიორგი რაც დამისვით ანუ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარება გადიოდა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე ერთი იყო ჩვენი სიმართლე საერთაშორისო სამართლის ქვეშ და ამით ვიწყებ შეგნებულად იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ შეხვედრაზე ვარ ნაყობი ბევრ ქვეყანასთან და მინდა გითხრათ რომ პირველი რაც მათ შორის იმ ქვეყნებს რომლებიც მოწყვლადები არიან თითქოს რუსეთთან მიმართებაში პირველად მათ აღელვეთ მაინც არის საერთაშორისო სამართალი იმიტომ რომ პატარა ქვეყნის ყველაზე დიდი მეგობარი არის საერთაშორისო სამართალი და მე მაგალითად შევწრებულა შეხვედრა სადაც არ ვიტყვი ახლა უბრალოდ არ არის მიღებული ერთ-ერთი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი გვეუბნებოდა რომ რუსეთიო ჩვენი მეგობარიაო, ჩვენი ლიდერი მათი მეგობარიაო, პუტინისო. თქვენ ვითაც აღიარებული ყავთ ან ეს თქვენი ოკუპირებული ტერიტორიები? ისო ჩვენი ხელმძღვანელი საუკეთესო მეგობარიაო. ანუ
ჩვენო ყველა ლოგიკით უნდა ვაღიაროთ, ოღონდ საერთოდ სამართლის გამო არ ვაღიარე და იმის გამო რომ მართალი ხარტო. და შენ თუ ამტკიცებ რომ საქართველოს დაიწყო ომი, მაშინ არ ხარ მართალი საერთოდ სამართლის გვერდზე. ანუ ფუნდამენტს შენი საერთოდ სამართლებრივი არგუმენტაციის უთხრი აი ამ მთელ ნაგებობას და ამის მერე სუსტი ხარ. აბა როგორ მიდიხარ იმ ქვეყნებთან ეუბნები რომ არ აღიაროთ? რატო? რატო რამე საქართველოს რამის მიმცემია იმ ქვეყნებისთვის? არა, იმიტომ რომ საერთოდ სამართალია რაც გვიცავს. ამას თუ შენ თვითონვე თუ ამაზე უარს ამბობ, მაშინ მთავარ ფუნდამენტს უთხრი ძეს არის ერთი, მეორე. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამერიკის და ევროკავშირის ხარდაჭერა. ორეთ ხარდაჭერა აქ ახლა ბევრ დეტალზე ვერ ვლაპარაკობთ ჯერ კიდე, იმიტომ რომ სენსიტიური თემა არის, ხო? ეს ხარდაჭერა გადიოდა დიპლომატიურ ზეწოლაზე, ტელეფონის აღებაზე და ლიდერებთან დარეკვაზე ჩვენი აი ესე ვთქვათ, მოკლე ვადაში მოთხა short notice-ი როგვია მოთხოვნის შედეგად. აი რო თხოვდა იმ საღამოს რო ურეკავს ლიდერებს, რომელიც გაწყვეტილია აღიარება და ასეთ ზარებს რო იღებდნენ. კი, შეიძლება შეერთებულ შტატებში. კი, ასეთ ზარებს რო იღებენ, მე ისეთი ფიქრობელი კაცო, ეს სახელმწიფო მდივანი და ვიცე-პრეზიდენტი რომ ირეკავს, რაღაცა შარში არ გავყო თავი და უარს ამბობს. და შენ ქვეყანასთან ამერიკა თუ ურთიერთობებს წყვეტს, შენის თავრობის სანქციებას თუ ახდენს, ივანიშვილს თუ აი ესეთ რად მოიაზრებს, იმიტომ რომ ის რაზეც ახლა საუბარი 1994 ხო ეს სანქციების პაკეტი. ამაში არიან რუსეთის მხარდამჭერი ადამიანები და იურიდიული პირები, ამათი სია არის. და ამაში თუ ივანიშვილი ხდება, ვიღა ელაპარაკება მე ამერიკა ჩვენ აღიარებებზე. ანუ რომ აღიარებებზე გააჩეროს. იგივეა ევროკავშირი. ევროკავშირის შემთხვევები ქონდა, როცა პირდაპირ დამუქრებიან აღიარების სრულ ქვეყანას ფინანსური დახმარების შეწყვეტით. მე სამი შემთხვევა ვიცი, ეს ჩამოთვლა შემიძლია ვერ ვაკეთებ ჯერ კიდე ამას რა. პირდაპირ ევროკომისარს პირდაპირ აუღია ტელეფონი და რამდენიმე 10000 კილომეტრი იქით დაურეკავს. არუ აი კოდიც რო შეიძლება არ ქონდეს სატელეფონო ისეთ ქვეყანასთან, გასულა ხაზე და უთხოვს რომ გავიგერო ეგეთი რაღაცა ხდება და არ გაბედო და იმას ისეთ გაჩერებულა. იმიტომ რომ ამ დისკუსიაში მათთვის ყოველთვის არის რუსეთი და დასავლეთი. და შენ თუ დასავლეთი მხარს გიჭერ ძლიერი ხარ, დასავლეთი მხარს თუ არ გიჭერს, მაშინ ხარ მარტო რუსეთის კეთილნებაზე დამოკიდებული. და ამ ყველაფრი შედეგი ღმერთმა ნუკნას, თუ ისე დადგა როგორც ახლა მიდის საქმე, ხო? და მე მაგ დარწმუნებული ვარ, არ დადგება ამარჩევნების მერე, მაგრამ ერთხელ დაუშვათ, ხო? ამ ყველაფრი შედეგი ის რა იქნება? ჩვენ მეგობარი არ გვეყოლება და ვიქნებით რუსეთის კმაყოფაზე. აი კმაყოფაზე არის სიტყვა და იმ კმაყოფაზე ხომ რა მე რას ნიშნავს? ხვალ ვიღაცა აღიარებს, ვიღაცა არ აღიარებს. იმ აღიარებაზე გეტყვი, კაი ახლა რა უჭირს იმ ქვეყანა აღიარა და ერთი 20-25-ამდე შეიძლება აიყვანოს. ოღონ გეტყვი, რომ ხო იცი მე მაინც რაღაცა პროცესს დაიწყებს. ოღონ არავითარ შემთხვევაში შენ ტერიტორიის ფარავას არ აღადგენს და რატო? წეგარა ჩამოთვალე, რაც არის ინდიკატორები რუსეთის საქართველოსადმი ინტერესის, ხო? ამ ყველაფერს აქ ერთი სიტყვა. ეს ბევრჯერ გამოუყენებია, თუ ამას ხო დესუვერენიზაცია. ანუ რუსეთის ინტერესი თავის სამეზობლოში, აქაც მათ შორის არის დესუვერენიზაცია. დესუვერენიზაცია შეიძლება იყოს დაპყრობა, განადგურება, შეერთება, შეიძლება იყოს მონამთავრობის ყოლა. არც ერთ შემთხვევაში სუვერენიტეტი აღარ გაქვს. და შენ თუ ამ ყველაფერს აკეთებ და ვოლონტარულად ახდენ დესუვერენიზაციას, ხო, არ ვიცი, მე შენი ტერიტორიის მფლობელობა და უსაფრთხოება აღარ არსებობს უბრალოდ და ხარ დამოკიდებული იმაზე, იმ კონკრეტულ მომენტში რა ხასიათზე იგუძებს პუტინი და ერთ რამეს დავამატებ, რომ ახ უბრალოდ რომ გესმოდეს ეს რატო არ არის სანდო, ყველა მიცის დარწმუნებული ვარ მაინც. აი მაგალითად აფხაზები რო ავიღოთ დღეს, ხო? ხო, სრული დომინაცია, სრული კონტროლია, სრული, რა ვიცი, აი მართლა სრული დამოკიდებულება. მიუხედავად ამისა, კიდე უფრო და უფრო მეტ რაღაცას თხოვს. მაგალითად, რომ აპარტამენტები ამაშენებია და რუსები ჩამომასახლებია. მაგალითად, რომ არც უამრავი თემა არის, ხო? და ამაზე ოდნავ რო ეწინააღმდეგებია, უჩერებენ დაფინანსებას. მაგალითად, აღარ დაპატიჟა, რა ქვია, 9 მაისის ღონისძიებაზე. ვიზებს უჩერებენ, რა ვიცი. იქ ხო, ვიღაც კონკრეტული ოსები რამდენიმე საერთოდ ვიზები ჩამოართვეს. საზღვარზე აჩერებენ იმ აფხაზებს, რომლებიც ოდნავ ესე იგი მათი გადასახედიდან კიდე რუსებს არ აკრიტიკებენ, თან ეგ უცნაურობაა იქ, რომ ყველა მაინც ერთმანეთს აკრიტიკებს რუსებს არა. ამ ადამიანს საზღვარზე აჩერებენ, ფსოუზე, ჩხრეკენ, აშიშულებენ, ისე ჩხრეკენ, რომ შეურაცხყოფარ მიაყენონ, რომ აი შენზე ვიცი, რომ რაღაცა თქვი რუსეთზე. პირდაპირ კოზაკმა ხელი მოაწერია ბჟანიას, ნუ ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს, ესე დასტურდება, რომ დოკუმენტი არსებობს ამის. ხო, არსებობს და ბევრი რაღაც მოსაზრება ნაღლი არ არის, მაგრამ შინა არსი არავინ აღარ დაობს. აქტია რომ მოყვა ფინანსური სანქცია. კი, და და ფინანსურის გარდა ხელი რაზე მოაწერია, ეცით რომ სია მოგვეციტო იმ აფხაზებისო დეპუტატების დასშემდეგ, ვისაც ვინცო რუსეთის მოწინააღმდეგეა. ანუ ამაზე მეტი აქ კიდე ერთხელ ეხა დესუვერენიზაცია რა არის? დამცირება არის თან. და ამაში შევდივართ. და ამ თამაში რო აქ რო მოხვდები მე იქიდან ისებით ევროპაში. ხო, იქ უკვე არაფერი, იქ არაფერი აღარ არის, მე აღარ არსებობს იქიდან გამოსავალი.